მძიმე მეტალები კაკაოს ნაწარმში ამერიკული მედია საშუალებები ავრცელებენ ინფორმაციას, რომ 75 სხვადასხვა კაკაოს სხვადასხვა ნაწარმი, მათ შორის ყველაზე უფრო მეტი შოკოლადი შეამოწმა ორმა დამოუკიდებელმა ამერიკულმა ლაბორატორიამ და მათ თითქმის ნახევარში ტყუის მაღალი შემცველობა გამოვლინდა, ხოლო 1/3-ში კადმიუმის, ანუ 75-დან 25 ნიმუში შეიცავდა კადმიუმს. ორივე არის მავნე ტოქსიკური ნივთიერება. ამის შესახებ ჩვენ მომაყურებელმა უკვე იცის, ბევრჯერ გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, ამაზე მათ მავნებლობაზე ყურადღებას განსაკუთრებულს აღარ გამოვავლენ, ორგანიზმში გროვდება და ასე შემდეგ, განსაკუთრებით საშიშია ურსულებისთვის და პატარა ბავშვებისთვის, იმიტომ რომ სამომავლოდ ამას შეიძლება ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს მათ ჯანმრთელობას და სწორედ იმიტომ რომ განსაკუთრებით და გამორჩეულად შოკოლადი უყვართ ბავშვებს, უბრალოდ გვიყვარს ყველას, მაგრამ ბავშვებს უჭირთ ხოლმე დოზების კონტროლი და სწორედ ამიტომ ბუნებრივია დამინტერესდი, როგორი შოკოლადი იყიდება ქართულ ბაზარზე და ამის გასარკვევად შევიძინე სამი სხვადასხვა საფასო კატეგორიის შოკოლადი. ერთი ყველაზე იაფასიანი, რომელიც იყიდება ყველა მაღაზიაში, ყველაზე უფრო ხელმისაწვდომია და მათ შორის, ანუ იაფფასიანსა და საშუალო ღირებულების შოკოლადებს შორის სხვაობა იყო დაახლოებით ლარი და ასევე ძვირად ღირებული იაფფასიანი და საშუალო ღირებულების არის ცნობილი ბრენდების, ყველას გვიყიდია, ყველა ცნობთ შეფუთვას და ასე შემდეგ, და ძვირად ღირებული შოკოლადი, ეს იყო შოკოლადი, რომელიც ბიო შოკოლადი, რომლის სახელიც დიდად არ არის ცნობილი და ორჯერ უფრო ძვირი ღირდა ვიდრე საშუალო შოკოლადი, დაახლოებით ალარი ღირდა ერთი ფილა და საკმაოდ ძვირად ღირებულია. სამივე გავაგზავნეთ ლაბორატორიაში და სულ ცოტა ხანში გავიგებთ ლაბორატორიული კვლევის შედეგებს, მაგრამ მხოლოდ ლაბორატორიულ კვლევებს არ დავჯერდით და სხვა კრიტერიუმებითაც უნდა შევაფასოთ და შევადაროთ, რატომ არის ფასში სხვაობა. აი ეს უნდა გავარკვიოთ და ამისთვის გამოვიყენებ ჩემს დაფას, ანუ ხარისხის თვალსაზრისით თუ არის მათ შორის სხვაობა, გემოებსაც შევაჯიბრებთ თუ განსხვავდება სხვადასხვა საფასო კატეგორიის შოკოლადები ერთმანეთისგან და ნუ ლაბორატორიული კვლევის შედეგებსაც ბოლოს გავეცნობით. რაც შეეხება ხარისხს, აქ მინდა გაჩვენოთ შოკოლადის ფილა, რა განსაზღვრავს შოკოლადის ხარისხს. ანუ რაც უფრო შოკოლადი ხარ არის რომელიმე ისა და არც ერთი არ არის, რაც უფრო მეტია კაკაოს წილი შოკოლადში, ანუ კაკაოს პროდუქტის შემცველობა, მით უფრო სასარგებლოა და მით უფრო ხარისხიანად ითვლება ის. აი ხო დაახლოებით ეს არის 40%. არ შეიძლება რომ შოკოლადში აი ამაზე ნაკლები იყოს კაკაოს წილი. თუ ამაზე ნაკლებია, დიახ, თუ 40%-ზე ნაკლებია, მაშინ წარმოებელს არ აქვს უფლება რომ ის გაყიდოს როგორც შოკოლადი. და შეიძლება გაყიდოს როგორც საკონდიტრო ნაწარმი, ან კვილეული და ასე შემდეგ, მაგრამ ეცეროს რომ ეს შოკოლადი. შოკოლადი თუ აწერია, მინიმუმ 40% უნდა შეიცავდეს კაკაოს წილს, ანუ სრესილ კაკაოს და კაკაოს ცხიმს. მაგრამ რაც უფრო დიდი რაოდენობით არის მასში კაკაოს წილი, მით უფრო სასარგებლოა ის და მით უფრო ხარისხიანად ითვლება. მარიამ, 90%-იანი ვიყიდე უცხოეთში და საშინელი გემოაქ. აუ, თუმიტომ რომ შენ ესე იგი კაკაოს გემოა. ძალიან მწარეა. მას უკვე კაკაოს გემოა. გეტყვით რატომ? აი 90% არის აი ამდენი. ანუ ეს არის მთლიანად კაკაოს წილი და ეს არის შაქარი. და ისა ვერ იქნება ტკბილი და ჩვენ ენის რეცეპტორებს ტკბილი პროდუქტები უფრო ეგემრიელებათ ხოლმე. თუმცა ესეც შეჩვევაზეა, მე რომ მკითხოთ. ამიტომ რაც უფრო მეტია კაკაოს წილი, მოკლედ მით უფრო სასარგებლოა და მით უფრო ხარისხიანად ითვლება. ამიტომ მე გავეცადე რა თქმა უნდა მათ შემადგენლობას და წარმოგიდგენთ ახლა პირველ რიგში იაფასიანი შოკოლადის შემადგენლობას და ვნახოთ შემადგენლობის თვალსაზრისით ხარისხობრივად თუ არის მათ შორის სხვაობა. ესე იგი იაფიანში შედის შაქარი, სრესილი კაკაო, კაკაოს ცხიმი, რძის ცხიმი, წესით სამი არის შავი შოკოლადი. წესით რძის ცხიმი შავ შოკოლადს არ ჭირდება, მაგრამ იაფიანში იყო. ასევე სოიოს ლეციტინი, სოიოს ლეციტინი ეს არის დანამატი, ამის შესახებ გვისაუბრია და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სოიოს პროდუქტია, რომელიც ეხმარება სხვადასხვა კონსისტენციის და სიმკვრივის პროდუქტებს კარგად რომ შეერიოს ერთმანეთს და სწორედ ამიტომ არის ხოლმე ძირითადად ყველა შოკოლადის შემადგენლობაში. თუმცა შემადგენლობაში ცოტა გამოკვეთილად წერია, იმიტომ რომ განსაკუთრებით ალერგიულია, ვისაც სოიოზე ალერგია აქვს მაგალითად და ვალდებულება ასეთი რომ უფრო მუქად ეწეროს და უფრო გამოკვეთილად. პირველ იაფიან ნიმუში სოიოს ლეცეტინი არის. ასევე არის ემულგატორი E476, რომელიც ასევე შავ შოკოლადში წესით არ არის ხოლმე საჭირო, მაგრამ ამ შემთხვევაში არის. ეს ცუდია თუ კარგი? ნუ იცით რა არის? ეს არ არის საშიში, საშიში
emulgatori არ არის, მაგრამ სასურველი არ არის, არ უნდა იყოს წესით, არ არის ამის აუცილებლობა. Და არომატიზატორი, არომატიზატორში იგულისხმება ვანილის არომატი, მაგრამ ვანილი ბუნებრივი მცენარეა და ძვირადღირებული, ამ შემთხვევაში აქ არის გამოყენებული ხელოვნური ვანილინი, რომელიც იდენტურია გემოთი, მაგრამ არ არის ბუნებრივი პროდუქტი და აუცილებლად მითითებულია კაკაოს წილი მინიმუმ 40%. ან იაფიან შოკოლადში ასეთი შემადგენლობა გვხვდება. რაც შეეხება საშუალო ღირებულების, სრესილი კაკაო, აქ უკვე ნახეთ, ამ შემთხვევაში საშუალოში პირველი წერია სრესილი კაკაო და იაფიანში შაქარი, იქ მეტი შაქარია და აქ მეტი კაკაო. ან თან მიმდევრობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, პირველი რაც წერია, ის ყოველთვის უფრო მეტი რაოდენობით არის ხოლმე წარმოდგენილი პროდუქტში. შაქარი, კაკაოს ფხვნილი, კაკაოს ფხვნილი ეს არის კაკაოს გადამუშავების შედეგად ნარჩენები, რომელიც საშიში არ არის ადამიანის ჯანმრთელობისთვის და არც არანაირი მავნებლობა არ აქვს, თუმცა სარგებელიც არ მოაქვს. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ სრესილი კაკაო პირველ ადგილზე შედის, ეს ამას არ ვაქცევთ ყურადღებას. კაკაოს ცხიმი, სოიოს ლეციტინი აქაც ხვდება, ვანილის არომატიზატორი აქაც ხვდება, ანუ ამ შემთხვევაში იგივეა და კაკაოს წილი მინიმუმ 68%. ანუ მეორე ნიმუში, მეორე შოკოლადი გაცილებით უკეთესია ხარისხობრივად პირველთან შედარებით. რაც შეეხება ძვირად ღირებულს, აი აქ ნახეთ რა ცოტა ინგრედიენტია: სრესილი კაკაო, შაქარი, კაკაოს კარაქი, სოიოს ლეციტინი არ არის, ვისაც ალერგია აქვს ამ პროდუქტზე, აი ასეთი შოკოლადი უნდა მიირთვას, იმიტომ რომ რთულია ისეთი შოკოლადის ოვნა მაღაზიის დახლებზე, რომელსაც არ არის, რომლის შემადგენლობაშიც არ არის სოიოს ლეციტინი და ამ შემთხვევაში არ არის. ანუ ძვირიანი შოკოლადის პოვნა ძნელია, არ ამგონი. ძვირიანის არა, სოიოს ლეციტინი რომ არ შედის ისეთი შოკოლადის პოვნა რთულია. ამიტომ არ უნდა ეწეროს. ნახეთ ვანილის ექსტრაქტი, ანუ აქ უკვე ნატურალური ვანილია, იმიტომ რომ ეს ბიოპროდუქტია და არ შეიძლება რომ ხელოვნური ინგრედიენტები შეიცოდეს და არა არომატიზატორი დიახ და კაკაოს წილი მინიმუმ 60%. ანუ საკმაოდ ხარისხიანი და მათ შორის ხარისხში სხვაობა არის, მაგრამ ჩემი აზრით, იმდენად დიდია საშუალოსა და ძვირ შორის ფასში სხვაობა, რომ ხარისხში ასეთი სხვაობა არ არის და ამიტომ მივანიჭოთ ახლა რეკომენდაცია გაუწიოთ ჩემი სუბიექტური გადაწყვეტილებით, მე საშუალო ღირებულებასაც გაუწევდი რეკომენდაციას. მიუხედავად რომ აქვს სოიო. სოიო, იცით, არ არის მავნე პროდუქტი სოიოს მიირთმევენ, უბრალოდ ალერგიულია სოიო და ვისაც აქვს სოიოზე ალერგია, მათ შეიძლება რომ მათთვის იყოს უბრალოდ საზიანო. ეს არ არის უარყოფითი ინგრედიენტი მის შემადგენლობაში. მოკლედ, საშუალო და ძვირიანი შოკოლადი ჩემს მიერ მას შემდეგ რაც შევისწავლე შემადგენლობა, ორივეს უწევ რეკომენდაციას. რაც შეეხება გემოებს, აჩიკო ნიჟარაძეს ვთხოვეთ და მის არაჩვეულებრივ ოჯახს, რომ ექსპერიმენტში მიიღო მონაწილეობა, ნუცაქირიასთან ერთად, ულამაზეს ჩვენს კოლეგასთან და პატარა ნიკუშასთან და შეგვიძლია ნახოთ ახლა ეს ექსპერიმენტი და გავარკვიოთ ხომ არ აღმოჩნდა და აღმოჩნდა თუ არა რომელიმე უფრო გემრიელი. დავიწყო გასინჯვა. ხო, აბა, შენ დაიწყე და მე. ან ჩვენ სამივეს ძალიან გვიყვარს შოკოლადი, მაგრამ მოდი მე დავიწყე მაინც. აბა, მე. დანომრილია და მოდი პირველით დავიწყოთ. მიდი. ის ახაც ნაცნობი გემოა. როგორც მე რა. მიდი რიგო. პირველი გასინჯვა. აია. ე. გადავიდეთ მეორეზე. კი. მეტი აბა. მეორე უფრო გემრიელია ჩემთვის. რამანიკო შეასე თუ. გემგონი ამას სამივე მოწონს. სამივე შოკოლადი ვიცი. იცი? აი, იცი? აი, არ გვი, არ თქვა ეხლა. გადავდივართ მესამეზე. ბაბო, ნახოთ. მიდი, ნიკო. კაი. მე მეორე მომეწონა. ხო, მეც მეორე მირჩევნია. მე სამივე მომეწონა. სამივე? ჩვენი რეცეპტორებისთვის. ხო, მე მგონი მეორე. მეორე. მეორე? ჩვენც. ანუ ერთნაირ გემოვნება თქვა. ხო, ბარა უკლათი. ესე გამოვიდა. კი ბატონო. შევთანხმდით მეორეზე? კი.
თუ ნიჟარაძეების ოჯახის გემოვნებას ვენდობით, მეორე მანუ საშუალო ღირებულების შოკოლადმა გაიმარჯვა, სხვა შორის ყველაზე ნაკლებად მოეწონა ძვირად ღირებული და გითხრა რატო? აი მეც რატომაც არ მომეწონა, იმიტომ რომ ბევრია კაკაო და ნუ როგორც ჩვენ თქვი ენის რეცეპტორებისათვის ეს ძნელი. თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს ასე არ იყო, თანაბრად იყო საშუალო ღირებულების და ძვირად ღირებულების ღირებულებს. კი, სიტყვა ერთნაირად იყო. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ მათთვის არ გვითქვამს რომელი რა ღირებულების იყო, ისე დააგემოვნეს სამივე რომ არიცოდნენ რომელი რო გდიახ და საშუალო გაიმარჯვა. და შენ ვიცი რა, მოდი ისეთ გადახვევას გავაკეთებ. შენთვის პირადად როგორ არის ხოლმე? შენ ხო იცი ეს არის ძვირი, ეს არის საშუალო. გემოვნური თვალსაზრისით მე სამივე დავაგემოვნე და ჩემთვის საშუალო და ძვირადღირებული იყო ერთნაირად კარგი და გემრიელი. ხო, იაფასიანიმა ვერ დაიმარჯვა. საშუალო და შავი შოკოლადი. შავი, სამი შოკოლადი სამივე შავია, ანუ ამ შემთხვევაში სამივე შავია. მაგრამ მათ შორის კაკაოს შემცველობა არის განსხვავებული. მოკლედ, ბოლო კრიტერიუმი დაგვრჩა ლაბორატორიული კვლევის შემდეგ და სანამ გავიგებთ, მანამდე მე მინდა გითხრათ, საიდან შეიძლება რომ შოკოლადში მოხვდეს ტყვია და კადმიუმი, იმიტომ რომ ეს ალბათ მაყურებელს აინტერესებს. სხვადასხვა ადგილებში მოდის კაკაო, კაკაოს ხეა, მცენარე და ნიადაგში შეიძლება იყოს ბუნებრივად ტყვია და კადმიუმი და სხვა მძიმე მეტალებიც. და შემდეგ უკვე მცენარე ნიადაგიდან აიღებს და აი ასე ხვდება ხოლმე. გახსოვს აი ნიკოლოზის მოგზაურობიდან ეთიოპიაში გვაჩვენა რამდენჯერმე კაკაოს ადგილები, ხო? ხო ნახე შენ, ხო არ მეშლება? და ადვილი შესაძლებელი რომ ის კაკაოც ყოფილიყო ტყვიით გაჯერებული, იმიტომ რომ იქ ტყვია კიდე არ არის და ცივილიზაცია ისეთ ადგილებში მოდის, აი გაუალ ტყეებში. დაბინძურება არ არის, ანუ გარემოს დაბინძურება არ არის და პირიქით ყველაფერი მართლა ეკოლოგიურად ეკოლოგია ძალიან ცოტა იქ ესეთ. მოკლედ, გავარკვიოთ და მივიღოთ საბოლოოდ პასუხები, როგორი შოკოლადი იწარმოება, უბრალოდ როგორი შოკოლადი იყიდება საქართველოში. ბუნებრივად ჩვენ ყველას ვერ შევამოწმებდით, მაგრამ როგორც გითხარით, პირველი ორი ან იაფასიანი და საშუალო ღირებულები ძალიან გავრცელებული ბრენდებია და როგორც ხედავთ, ტყვია დაფიქსირდა ძალიან მინიმალური რაოდენობით, ანუ დასაშვებ ნორმაზე გაცილებით უფრო ნაკლები, როგორც იაფასიანში. ნორმაზე ნაკლები. დიახ, ასევე საშუალო ღირებულების შოკოლადშიც ოდნავ უფრო ნაკლები იყო ძვირად ღირებულში, თუმცა სამივემ დააკმაყოფილა ეს მოთხოვნები და აბსოლუტურად უსაფრთხოა. დიახ, ამ ორ მძიმე მეტალზე შევამოწმეთ და ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ აი ესეთი რეკომენდაცია იუცეთ სამივეს უსაფრთხოების თვალსაზრისთან ლაბორატორიული კვლევა ჩააბარა სამივემ. ანუ ერთგვარი შეჯამება რომ გავაკეთოთ და ამ კონკრეტული სამი შოკოლადის მაგალითზე რომ ვიხელმძღვანელოთ, საშუალო შოკოლადმა გაიმარჯვა. კი, საშუალო შოკოლადმა გაიმარჯვა. კი, საშუალო, მაგრამ იაფასიანს და საშუალოს შორის ძალიან ცოტა სხვაობა იყო, აი ლარიც არა. მაგრამ საშუალოსა და ძვირადღირებულ შორის თითქმის 5 ლარი იყო სხვაობა, ანუ ძალიან დიდი სხვაობა იყო. ყველაზე სასიხარულო არის ის, რომ საშიში არც ერთი არ აღმოჩნდა. სასარგებლო არის საშუალო და ძვირადღირებული. მოკლედ, ასეთი შეჯამება შეგვიძლია გავაკეთოთ და რეკომენდაციები, როდესაც შედიხართ მაღაზიაში შოკოლადის საყიდლად, აუცილებლად გაიცანით შემადგენლობას. შემადგენლობა ყოველთვის სწორად არის ხოლმე მითითებული და განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ კაკაოს პროცენტულ შემცველობას. რაც უფრო მეტი პროცენტით არის წარმოდგენილი, მით უფრო სასარგებლოა პროდუქტი. ეს ის შემთხვევაში თუ იმ შემთხვევაში თუ შოკოლადი გინდათ სასარგებლო თვალსაზრისით რომ მიიღოთ. ერთ რამესაც კითხავ რა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, მაყურებელს ძალიან აინტერესებს ეს მითია თუ სინამდვილე, რაც უფრო მეტია კაკაოს შემადგენლობა, რა თქმა უნდა, სარგებლობა უფრო მეტია და ნაკლებია შანსი რომ მოიმატო. რა თქმა უნდა, რაც მეტია კაკაოს წილი, მით ნაკლებია შაქარი და შესაბამისად შაქარი ასუქებს შოკოლადში უფრო მეტად ვიდრე სხვა. და არანაირად კაკაო. დიახ, ვიდრე სხვა კომპონენტები. წარე შოკოლადზე გადავა ახლა გიორგი. კი, ეგ უკვე დიდი არგუმენტია. სულ ეს არის ხო რძიანი შოკოლადის შემცველობაში ასევე ემატება უკვე რძე და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ბავშვებს უფრო მეტად უყვართ ხოლმე, მაგრამ ნაკლებად სასარგებლოა. მადლობა მარიამ. დიდი მადლობა მარიამ, ჩვენ დაგელოდებით მომავალ პარასკევს გულის ფანცქალით, რომ ახალი რჩევები მოგწონთ. სანამ დავემშვიდობებით.